მოდი დღეს ვისაუბროთ სერიალ მეომარზე, სადაც არის ძალიან უხვად გამოყენებული სასტიკი სცენები, ხელჩართული ბრძოლები. გიყვარს ფილმები და სერიალები? გამომიწერე. ჟანრი არის კრიმინალური დრამა, მისი გადაღება დაიწყეს 2019 წელს და გადაღება გრძელდებოდა 2023 წლამდე, სულ გამოვიდა სამი სეზონი. სიუჟეტს რაც შეეხება, მოგვიყვება მე-19 საუკუნის ემიგრაციაზე ამერიკაში, სადაც დიდი რაოდენობით ჩავიდნენ ჩინელი ემიგრანტებიც, მათ შორის არის ერთ-ერთი ჩვენი მთავარი გმირი, სემი, რომელიც არის საბრძოლო ხელოვნების მასტერი და მისი პირველივე ფეხის დადგმიდან სან-ფრანცისკოს მიწაზე, მიზნ და ძალაუნებრად სან-ფრანცისკოს ჩაინატაუნში კლანების ბრძოლაში ამოყოფს თავს. Finished. აქ არა მარტო ჩინელი კლანების ბრძოლას შევხედავთ, ასევე შევხედავთ ირლანდიურ დაჯგუფებებსაც, ასევე შევხედავთ პოლიციის ძალადობას, ასევე მთავრობის ძალადობას და ასევე სხვა მრავალი. სერიალს მართლა კარგი შეფასება აქვს 8.4 IMDb-ზე, ხოლო Rotten Tomatoes-ზე ფაქტიურად თითქმის 100% აქვს ასე რომ ვთქვათ, ასე რომ მე ამ სერიალს გირჩევთ საყურებლად. მე კი მადლობას გიხდით რომ მიყურეთ, გამომიწერეთ აუცილებლად, მე გირჩევთ კარგ ფილმებსა და სერიალებს, ასევე დაალაიქეთ თუ მოგეწონათ ვიდეო და დაამახსოვრეთ რომ შემდეგში აუცილებლად უყუროთ ამ სერიალს. გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე.